აგრძელებ საუბარს გამოცხადების წიგნზე. დღეს უნდა წავიკითხოთ გამოცხადების წიგნის მე-20 თავი. დავიხილე ანგელოზი გარდამომავალი ზეცი და აკუნდა კლიტე უფსხულისაი და ჯაჯვი დიდი ხელსამისა და შეიფავიშაბი იგი გველი და საბამისაი, რომელიც არს ეშმაკი და სატანა, რომელიც აცნებს ყოველსა სოფელსა და შეკრა იგი 1000 წელ და შთააგდო იგი უფსხულსა შინა და დახშა კარი და დახფიჭდა მის ზედა. რაითა ვერღარ აცდუნებდეს წარმართა, ვიდრემ აღესულოს 1000 წელის შემდგომად ამისა, ჯერ არს განხსნაი მისი მცირე ჯამ. სანამ მუხლების განმარტებას დავიწყებდით, მამდ ერთ რჩევას მოგცემთ, როდესაც კითხულობთ გამოცხადების წიგს, კარგი იქნება, რომ თქვენს გადაშალოთ წიგნი და მუხლებით თქვენს წაიკითხოთ და ისე მიადევნოთ თვალი, უფრო ადვილი გასაგები რომ იყოს. როგორც წმინდა ანდრია კესარიელი ამბობს, ეშმაკის 1000 ლოვან შეკულაში იგულისხმება 1000 პერიოდი, როდესაც მაცხოვარი გააკრეს ჯვარზე, ვიდრე მის მეორე დღოსვლამდე. არსებობს სრუ განმარტება აღნიშნული 1000 წლისა და ის გულისხმობს შემდეგს. ზოგზოგიერთი ასწავლიან, რომ 1000 ლოვანი ქრისტეს მეუფება დაიწყება მისი მეორე დღოსვლის შემდეგ, რაც არის სიცრუე და არასწორი სწავლება. წმინდა მამათა განმარტებით 1000 წელი არის პირობითი დრო, რომელი დროშიც იგულისხმება, როგორც აღნიშნეთ, პერიოდი მაცხოვრის ჯვარცმიდან მის მეორე დღოსვლამდე. ანუ ფაქტიურად ვთქვათ, რომ დღეს ჩვენ ცხოვრობთ სწორედ 1000 წლოვან პერიოდში. რაც შეეხება ანტის ეშმაკის მცირე ჟამად გახსნა და განთავისუფლებაში, წმინდა მამები ამბობენ, რომ ამ ცირე ჟამში გულისხმება ის სამწერისად ნახევარი, რომელი პერიოდში და ცანტიქრისტე იქნება სამყაროს და ქვეყნის მართველი. ანგელოსში პირველი მუხლის მუხლში რომ წერია, როგორც ამ მამები გულისხმება იესო ქრისტე. ხო, ასევე კლიტე უსკოლისაში იგულისხმება უფლის მართმსაჯულება, ანუ ერთადერთი არსება, რომელსაც აქ უფლება გასამართლოს, ასე ვთქვა, ადამიანი არის უფალი, ხო? და ვიხილეს საყდარნი და დასდეს მას ზედას და სარჯელი მიეცა მათ და სულ იგი მოკლულთანი წამებისათვის იესოისა და სიტყვისათვის ღვთისა და რომელთაც არ ათაყვანის ეს ხალხს ამას ხეცისასა და არც ამიიღეს მეჭედი მისი შუბლსა ზედა ამ ხელთა მათ და ცხონდეს და სუფევდეს ქრისტესთანა ამ მას 1000 წელსა. ესე იგი, როგორც მამები ამბობენ, ქრისტეს თანა მეუფებაში იგულისხმება ის ადამიანები, რომლებმაც დაიცეს მცნებები, იცოდეს ღვთის მცნებები, წმინდანები, რომლებმაც გამდიეს სამწუთის სოფლის ცხოვრება, სათნოებას უფარს, მათ აქვთ ძალა და ხელმწიფება, რომ დადგუნონ, განდევნონ ეშმაკთა და მოიშორონ ეშმაკთა სასტუმრები. ხეცად აქ იგულისხმება ეშმაკი და ცრუწინასწარმეტყველი. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბეჭედი, რომელიც არის ნახსენები მეოთხე მუხლში, იგულისხმება არა მარტო ის ბეჭედი, რომელი ბეჭედაც დაბეჭდავს ანტიქრისტე მეორე მესვლის წინა პერიოდში ადამიანს, არამედ იგულისხმება ის ბეჭედი, რომელი ბეჭდიდაც ღვთის მებრძოლები გამოირჩევიან ღვთის მოყვარე ადამიანების. მაგალითად, ეკლესიის არსებობის ისტორიაში არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც ებრძოდნენ ეკლესიას, რომლებიც ებრძვიან ეკლესიას, ასე ადამიანებიც ანტიქრისტეს ბეჭედით არიან აღბეჭდილნი, იმიტომ აკრისტეს ბეჭედის აღბეჭდა ნიშნავს ღმერთისგან განშორებას. და სხვან იგი მკვდარნი არაც ხონდეს 1300 წელს, ესიას აღდგომა იგი პირველი. დენეთ არ არის წმინდა, რომელიც აღქუნდეს ნაწილი აღდგომას ამას შინა პირველსა და მათ ზედა მეორე სამას სიკვდილის არ აქვს ხელმწიფება, არამედ იყვნენ მკვდელი ღვთისა და ქრისტესა და სუფევდნენ მისთან 1000 მას წელსა. არსებობს ორი ცხოვრება, როგორც ამბობს წმინდა მამა, და ამ ორ ცხოვრებაში იგულისხმება პირველი ცხოვრება, რომელიც დაიწყო და კაცობრიობის ისტორია ადამის სამოთხიდან განდევნის შემდეგ, ასევე საუკუნო ცხოვრება, რომელ ცხოვრების ღირსი ხდებიან ადამიანები, რომლებიც იცხოვრეს ღვთისმცნებებით. ასევე არსებობს ორი სიკვდილი: სიკვდილი ხორციელი, ან ბიოლოგიური სიკვდილი, როცა ადამიანის სულის სხეულის განშორდება
და არსებობს კიდევ სიგვდილი საუკუნო, საუკუნე სატანჯველი, ხო? სიგვდილი არსებობს, სიგვდილი იწყება ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში ამ ქვეყანაში. ქვეყანაზე სანამ ცხლები არიან, ასე ვთქვათ, როდესაც ისინი განშორდებიან ქრისტეს, ანუ ქრისტესთან განშორება ფაქტურად სულიერი სიკვდილია, ხო? მაგრამ არსებობს კიდე მოსაზრება, რომელ მოსაზრებასაც ამბობს პავლე მოციქული, რომ სიკვდილი ჩემთვის შესაძინელი, ანუ სიკვდილი არის საშუალება, რომლითაც მე ღმერთს შევხვდი, ხო? ასევე მეექვსე მუხლის და განმარტებაში წმინდა ანდრია კესარიელი ამბობს საუკუნო ტანჯვას დაიმკვიდრებენ ის ადამიანებიც, ვინც არ არიან მონათლულები. ასევე არსებობს ორი აღდგომა, ასე ვთქვათ პირობითად, აღდგომა, როდესაც ადამიანი ცოცხალია, მაგრამ ის აღდგება, ანუ კლავს თავის თავში ცოდვას და აღდგება ბოროტისაგან და გახდება სწორად მაცხოვრებელი, ანუ ქრისტიანი, რომელიც სიტყვით და საქმით ამტკიცებს თავის ქრისტიანობას, და არსებობს აღდგომა ფიზიკური, როდესაც ყველა მიცვალებული მკვდრეთით აღდგება, აღდგებიან საფლავიდან და შეუერთდება ადამიანის სულს მისი სხეული და იქნებიან ეს სულის და სხეულის ერთობა მარად. და შემდგომად ათასისა, მისლისა, განიცნას ეშმაკი საპყრობილისა თვისისა და გამოვიდეს ცნუნება წარმართა, რომელი არიან ოთხთა კიდეთ ქვეყნისა და გოგს და მაგოგს, შემოკრებად მათთა ბრძოლად, რომელთა სიმრავლე ვითარცა ქვიშა ზღვისა. Ну, როგორც ვთქვით, ეშმაკი ანტიქრისტე იმეფებს სამ წელიწად ნახევარს, ან იმდენივე პერიოდი, რა პერიოდით ეს იქადა გაუფალმა. ასევე ის აცდუნებს და სწორი გზიდან გადაიყვანს ყველა ადამიანს, ანუ ანტიქრისტე გამეფდება მთელ სამყაროში, ფაქტიურად მოსახლეობის უმრავლესობა, რომლებიც მოესწრება მიმოსვლას, იქნებიან მიდრეკილი ბოროტისგან, ისინი იქნებიან დამუნებული და დამოკიდებული ბოროტს, დაქვემდებარებულ ადამიანს, ანტიქრისტეს. ასევე წმინდა მამა ამბობს, რომ გოგში და მაგოგში იგულისხმებაო ჩრდილოეთის ხალხი, რომელი ხალხიც ბოლოს გამართავ ძალიან დიდ ბრძოლას, და ანდრია კესარიელს ასეთი რამეც უწერია, რომ გოგში და მაგოგში იგულისხმებიანო ჩრდილოეთ რუსეთი, რომელიც დაიპყრობსო შემდეგ წმინდა ქალაქსო იერუსალიმს. ასევე ანტიქრისტეს გამეფების შემდეგ დაიწყება განსაკუთრებული ბრძოლა, ბრძოლა მორწმუნეების წინააღმდეგ, განსაკუთრებით სასულიერო პირების წინააღმდეგ დაიწყება ბრძოლა, რომელი ბრძოლაც ყოველთვის მიმდინარეობდა ეკლესიის ისტორიის განმავლობაში და არჩევნების პერიოდი ამედან გამონაკლისი. სიმრავლე ვითარცა ქვიშისაო, რომელიც შეებრძოლება მორწმუნე ადამიანებს, შეებრძოლება სასულიერო პირებს, არიან ის ადამიანები, რომლებიც იქნებიან დამორჩილებულიო ეშმაკს და მის საფურს ანტიქრისტეს, და აღმოვიდეს სივრცესა ზედა ქვეყანისასა და გარემოადეს მანაკსა წმინდასა და ქალაქსა მას შეყვარებულსა, და გარდამუხტა ცეცხლი ზეცით და შეჭამნა იგინი და ეშმაკი, რომელი იგი აცნუნებდა მათ ჩდავართა ტპასამას ცეცხლისა და წუნწუბისასა, და იყვნეს ხეცი იგი და წუწინასწარმეტყველი, დაჭებოდიან დღე და ღამე უკუნითი უკუნისამდე. ბანაკი წმინდა და ქალაქი შეყვარებული არის ეკლესია, ასევე ქალაქი იერუსალიმი, იერუსალიმი, რომელ ქალაქში დღეს ეცვა ჯვარც ჩვენი მაცხოვარი, გამოხსნელი თითეული ჩვენთაგანისა, წყევისა და ჯუჯუხეთისა. იერუსალიმში, როგორც ამბობენ და არის წინასწარმეტყველება, და ამბობენ მამები, დაიდგავს ტახტს ანტიქრისტე. Ну, შეიძლება თქვა თანამედროვე ტერმინოლოგიით იქნება თავისი რეზიდენცია ანტიქრისტის. და მოხდება საშინელი ტანჯვა ბოროტისა, მისი ცუწინასწარმეტყველების, მისი მიმდევრებისა, და ეს საშინელი მოვა მათ ზეციდან ცეცხლის სახით. და ზოგზოგიერთი აქ, ისევე როგორც ათასლოვანი მეუფების შემთხვევაში, ცდებიან და ამბობენ, რომ მეორეთმოსვლის დროს განადგურდება ქვეყანა და მერე შეიქმნება ახალი მიწა და ახალიცა, რაც არ არის სწორი წმინდა მამათა განმარტებით. ცეცხლით გამოცდაში იგულისხმება, რომ სამყარო იცვლის ფერს, სამყარო გადასხვაფერდება, სამყარო არ განადგურდება ის სიკეთისკენ და
სრულყოფილებისკენ შეიცვლება და ვიხილეს საყდარი დიდი სპეტაკი და მძდომარე მასზე და რომლის აპირისაგან ტოლი იქნა ქვეყანა იცაი და ადგილი არა ეპოვა. სპეტაკ საყდარში იგულისხმება წმინდათა ბრწყინვალება. სიმტოლოდ ცისაში იგულისხმება, როგორც ამბობს წმინდა მამა, უარესიდან უკეთესისკენ ცვალება სამყაროსი. ადგილი არა ეპოვაო, იგულისხმებიან ის ადამიანები, რომლებიც ადამიანები არიან ცოდვის მონებაში, ანუ შემდეგ მეორე თოსვის შემდეგ ზეციურ იერუსალიმში ადგილი არ ექნება ცოდვას, არ ექნება ცოდვილ ადამიანებს, იქ არ ექნებიან, არამედ იქნებიან ღვთისგან შეწყალებული და გასპეტაკებული, გასუფთავებული ადამიანების ერთობა იქნება იქ ღმერთთან. იმისთვის რომ ჩვენ უხსნელი ვიყოთ და ვიყოთ უხსნელნი ლეტარებაში სულითა და სხეულით, ამისათვის აუცილებელია, როგორც ამბობენ მამები, თითოეულმა ჩვენთაგანმა აღვადგინოთ ღვთის მსგავსება. ანუ როგორც ჩვენ ვიცით, ცოდვის დაცემის შემდეგ ღვთის ხატად შექმნილი ადამიანი მიიდრიკა ცოდვისკენ, მიიდრიკა ბოროტებისკენ და იმისათვის რომ ჩვენ გავხდეთ მსგავსი უფლისა, აუცილებელია რომ ეს შინაგანი გადაწყვეტილება მივიღოთ და ღმერთზე მინდობილი ვიბრძოლოთ ცოდვისა წინააღმდეგ, როგორც ამბობს უფალი სახარებაში, ვინცო ისაც უნდა უსულიწყონება, მან უნდა იბრძოლოს, იმიტომ რომ სასუფეველი სათაო იძულებსო, ვინც აიძულებს თავის თავს, ის მიიტაცებსო მას. და ვიხილე მკვდარნი მდგომარენ წინაშე სახლ ისამის და წიგნი განეხნეს და სხვანი წიგნი განეღო, რომელაც ცხოვრებისა და განისაზის მკვდარნი წერილი და მათგან წმინდა და მათ შინა საქმეთა მათთან. აქა ორი წიგნია ნახსენები, წიგნი ადამიანის საქმეებით, ანუ თითეული ადამიანის კეთილი და ბოროტი საქმე აღირაცხება, აღირიცხება და ადამიანები, რომლებიც თავისი ცხოვრების წესით, როგორც წმინდა ანდრია კესარი ამბობს, არიან მონათლულები, ქრისტეს ეკლესიის წევრები, ღვთისმსასწაულებელნი, ისინი მოხვდებიან ცხონების ციკლში, ანუ ისინი განმართლდებიან და მოხვდებიან სასუფეველში. მეორე მოსვლის დროს თითეული ადამიანის საქმეები განცხადდება, თითეული ადამიანის სიკეთე თუ ბოროტება იქნება ცნობილი და სასნაური ყველა ადამიანისათვის და მოსეს ზღვამან მკვდარნი, რომელი იყვნენ მაშინა და სიკვდილმან ჯოჯოხეთმან მოსეს მკვდარნი და რომელი იყვნენ მათ შორის და განისაზა თითეულის საქმეთათვის და მეორე თოსვის წინ აღდგებიან ადამიანები, სული სხეულ შეუერთდება და განისჯება ღვთის საშინელი სამჟავროს წინაშე. როგორც ამბობს წმინდა მამა, საშინელი იმიტო იქნება მეორე თემოსვლის დროს სამჟავრო იქნება სამართლიანი და სამართლიანი რო იქნება, სამართლიანი რომ არის, იმიტომ იქნებაო საშინელი. და ზღვაში ზოგზოგიერთი მამის მოსაზრებით იგულისხმება ადამიანთა ისკრებული, რომელიც ცოცხლად შეხვდებიან უფლის მეორე თემოსვლას, ან მეორე თემოსვლის დროს იქნება ადამიანები აღდგომა საყოველთაო, სასუფევლიდან იქნებიან სულნი ჩამოსული, რომელიც შეუერთებიან თავის სხეულს, ასევე ჯოჯოხეთიდან იქნებიან აღმოყვანებული სული, რომელიც შეუერთებიან საკუთარ სხეულს და ასევე ადამიანები, რომელიც ცოცხლად იქნებიან მეორე თემოსვლის დროს შეიცვლიან და ისინი შეიმოსავენ სულიერ ხორცს და წმინდანნი განათლებულნი შეეგებებიან უფალს მომავალს ღრუბლებით და ისინი შეულიან შემდეგ საუკუნე დარებაში, ხოლო ცოდვილი კი წავლიან საუკუნე სატანჯველში, ღმერთმა მისგან ჩვენ დაგვიფაროს. და სიკვდილი და ჯოჯოხეთი და შთავარდეს თმასამასე წყლისასა, ესე სიკვდილი მეორე არ სტბა იგის წყლისა და რომელიც არა იპოვა წინგსამას ცხოვრებისასა, დაწერი შთავარდა თმასა მას ცეცხლისას. აქ განსაკუთრებით ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ მეორით მოსვლის შემდეგ იქნება საუკუნე დარება და იქნება საუკუნო სატანჯველი. და თუ ჩვენ გვინდა რომ ღმერთმა ჩვენი სული დაამკვიდროს იქ სადაც მართალთა სულები განისვენება, სადაც იქნება ნეტარყოფა თითეული ყოფი ადამიანისა, აუცილებელია რომ ვიაროთ ეკლესიაში, მიიღოთ საეკლესიო საერთმოდებებში მონაწილეობა და ამის შემდეგ ჩვენ სასულებთ უფალს, რომ ჩვენ თითეული ჩვენთაგანი დავემკვიდრეთ სადაც სასუფეველს. ამინ.